მოგესალმებით. Იმელ დისკმირებში დღეს ერთ მშობელს გაგაცნობთ. Ის მხოლოდ საკუთარი შვილების დედა არ არის. ესაა ქალბატონი, რომელიც შეზღუდული შესაძლებლობების მქონე 19 ბავშვს საკუთარ სახლში ყოველდღიურად მასპინძლობს. Ნინო ჭაბუკიანის ისტორია საკმაოდ მძიმეა. Მისი შვილი ბექა 8 თვის იყო, როდესაც დაავადდა. Უკვე 28 წელი გავიდა, მაგრამ მისი გამოჯანმრთელება ვერ მოხერხდა. Bekas dedam garda imisa rom shvilis gulistvis qvela sva sakme gadado. Ar miivitsqa Bekas msgavsi sva bavshvebits. Matse zrunvistvis man dghis tsentris gaxsna. Tumsa garkveuli periodis shemdeg tsentri faktobrivat kuchashi darcha. Qvelaze mnishnolovani periodi sore akhidan iqveba, rodetsats kalbatonma Ninom sakutari sakhli tsentrat gadaaktsia. Ukve tslebia misi ojakhis tsevrebis gverdit qovel dghe Beka da misi megobrebi igribebian, metsadineoben, ertobian da ertmanetse zrunaven. Modit, ertat vnakhot rogoria chveni sazogadoebisa da am bavshobis tanaarseboba da gavitsnot khali, romelits tsxvisi shvilebis jansaghi tskhovrebistvis ibrtsvis. Nino Chabukiani, imedis kmirebshi. Bekas problema shevekna 8 tvis asakshi, rotsa chven meningitis форма რაღაც გარკვეული ვირუსი შეხვდა და დაგვიანდა დროულად ჩართვა სწორად არ დაისვა თავიდან დიაგნოზი და მან გამოიწვია ძალიან ბევრი რამ მოწყდა საერთოდ ბავშვი წავიდა ეს დცპ დიაგნოზი დაგვიდგინდა წავიდა უკვე ეპილეფსიის დარეგულირება შემდეგ უკვე 8 წლისამ პირველად დაიწყო სიტყვების თქმა იყო იქ დაჭიმულობა, კანკალი, მაგრამ მაინც ღმერთის წყალობით დავდექით ფეხზე და გავიარეთ. ბაღი ვერ გავიარეთ ჩვენ, ბაღი ვერც ბაღი, ვერც სკოლა და შემდგომში როცა მე უკვე დავიწყე, რომ არსებობს რაღაც ცენტრები თბილისში, სადაც შეიძლება მიიყვანო შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ადამიანი. დავიწყე ამ ცენტრების მოძიება და სამწუხაროდ ჩემი შვილის ამ ცენტრში ამას ვიტყვი და არავის გული არ დასწდება ფიქრობ ვერ მოხერხდა ჩემი შვილის ჩართვა არსებულ დღის ცენტრებში საზოგადოებასთან ურთიერთობა იყო ძალიან მძიმე და ძალიან რთული და მე ის დიდი რეაქციები რაც საზოგადოებრივ ტრანსპორტში ხდებოდა ეზოში როცა ბავშვი ასეირნებდი იყო სხვადასხვა შეცახილები შეცოდება დაცინვა რაც განადგურებს ადამიანს ხო 28 წლის არის ბექა. მე მგონია ესეთ შემთხვევაში როცა ქუჩაში ბავშვი მიყავდა და ბავშვები ერთმანეთს ეძახდნენ, მოდით, მოდით და ის გიჟი ბავშვი მოყავს. Ну, ნახა ჩვენი ქართველი მამაკაცების მოგეხსენება და პოსტსაბჭოური წყობის ამბავიც რო ეს თემა იყო დახურული და დაბუდადებული და რაღაცა სამარცხვინო თემა იყო და ყველას ეგონა რომ ეს იყო რაღაც გადამდები და ოჯახებსაც კი ვისაც ეს ყავდა შეიძლება იმისი შვილი არ მოეყვანათ ცოლათან არ და პირიქით რძლად არ გამოვა ნუ მოყვება ეხლა ეგ დღემდე ეგ პრობლემა ძალიან ბევრ ორგანიზაციაში მე მუშაობდი მოხალისედ მუშაობდი ერთ-ერთ ორგანიზაციაში ასევე პედაგოგად, მაგრამ იქ სადაც მე მუშაობდი და ჩემი შვილთან იყო, იქაც მექნეოდა პრობლემები. იცი, არა მარტო დღის ცენტრის ხელმძღვანელი მაქსიმალურად მიწყობდა ხელს, მაგრამ პრობლემები იქნებოდა მშობლებისგან, იმიტომ რომ ბექას ჭირდებოდა უფრო დამატებით დიდი ყურადღება. ამიტომ მე დავფიქრდი იმ ჩემს კარგ მეგობრებთან ერთად, რომლებიც მე დამიდგნენ რომლებიც ხარში და ჩვენ შევქმენით ეს ორგანიზაცია, რომელსაც დღეს მე ხელმძღვანელობ. ნინო არის არ ვიცი, აი ამ ბავშვების მფარველი, ჩემთვის ანგელოზი. ნინო რო არ ყოფილიყო ალბათ
Berzis ბავშვები განვითარდებოდნენ, წისვლა არ ექნებოდათ. Და ვერც მე ვერ ვნახავდი წინსვლის გზას. Იმიტომ რომ მე ვერსად ვერ წავიყვანდი ამას, სადაც გინდა ბავშვი წაიყვანო, ყველგან გადასახადია, ხო? Ნინო ამათ აი არ ვიცი, უკანასკნელ რაღაცას გაიღებს და ყოველთვის აი ამ ბავშვებზე აი გადაფოფინებულია. Შეიძლება მე ისე ვერ ვასწავლო და ვერ ვაჩვენო ის ყველაფერი ამ ბავშვს, როგორც ნინო. Თიკო მივიყვანე ნინოსთან მე იყო 22 21 წლის. Რამხელა წინსვლები აქვს თიცით? Მე ამის პირდა ლექსი აი არ მახსოვს. Პატარა ლექსები კი იცოდა ხოლმე მოყოლა, მაგრამ ამათ ღონისძიება ჰქონდათ საახალს. Ამარო ლექსი თქვა იქ სამსტროფიანი, რომ სახში არც უსწავლია. Gibt's რომ ორეული უყურებდი. Имат თავიანთი სამყარო აქვს იქ. Ჩვენ კი ამ ბავშვებს ღებულობთ ისეთებს, როგორებიც არიან. Მაგრამ ზოგს კი არ ესმის. ყველა ბავშვს ვერ აუხსნი იმ ვითარებას, იმ სიტუაციას. Ანუ იქ ზემოდან ამათ არავინ არ უყურებს. Არცთიც არავინ არ იშვის მაგათკენ, რომ აი შენ იცი სხვანაირი ხარ და მე შენთან არ ვითამაშებ. Იქ ყველა ერთად თამაშობს. ერთმანეთს ეხმარებიან. ბავშვები მიყავს, მოყავს. Მე ჩავაცილებ, რომ მაინც მანქანამდე მივიყვანოთ. მასწავლებელიც მანქანაში ზის თვითონ და მე დანახოთ რა სირბილით მირბიან. შაბათი კვირა ამისთვის არის რაღაც საშინელება. არ მეგონა ალბათ არც მე და ალბათ არც თვითონაც თუ ამდენ შეძლებდა, იმიტომ რომ იყო რაღაც ერთურები, თუნდაც იგივე ოჯახის წევრების მხრიდან, ალბათ საზოგადოების მხრიდანაც უფრო სწორად ალბათ კი არა. Და დღემდე ესე მოვედით ერთად. გრძელი გზა გამოიარა. ძალიან ბევრი პრობლემა იყო ამ ყველაფერთან ერთად და მაინც შეძლო და გააკეთა ეს ყველაფერი. Ჩვენაც ჰქონდა ფართი, ვიყავით ბაღის შენობაში, სადაც გაგვივიდა ხელშეკრულება. Da დავტოვეთ ის ფართი და ნუ ფაქტიურად მე უნდა დამეხურა დღის ცენტრი ან უნდა რაღაც მომეფიქრებინა. Ამიტომ გადავწყვიტე რომ ეს არის ჩემი გზა, ჩემი ცხოვრება. Მე ალბათ ამაზე კარგს ვერაფერს ვერ გავაკეთებდი ცხოვრებაში. Და შეიძლება ჩემში უთხრა მადლობა ამისთვის რომ მყავს მე ბექა, რომ შემაგრძნებია რას ნიშნავს ნამდვილი ცხოვრება. იცი რა, ვერ გრძნობ, როცა მე არ მქონდა ეს პრობლემა, ამდენ თუ ვერ გრძნობდი რა ხდებოდა ქვეყანაში ამ სფეროში. Და დღეს ეს ჩემი ცხოვრება. Ამიტომ მე ყველაფერზე ვთქვი ვარი და ვცხოვრობ მხოლოდ იმისთვის, რომ ეს ადამიანები იყვნენ უკეთესად ხვალინდელი მომავლის დიდი იმედი გვაქვს, რომ ოდესმე გვექნებათ საკუთარი ფართი და ამიტომ ვერ შევწყვეტდი და გადავწყვიტე, რომ საკუთარ სახლში გავეხსნა ორგანიზაცია. ცოცხლობ. აი ეს არის და ჩემი შვილი, ეს ქალბატონი ნინო ჯაბოკიანის უდიდესი დამსახურება. ყველანაირ. ეს არის ჩემი შვილი აქ თავის ოჯახში. მაგიდასთან დაჯდომა, ფანქრის ხელში დაჭერა, ჭამა, იქ ბავშვებთან ურთიერთობა, ეს ყველაფერი მარტო აი აქედან ისწავლა. ესე ჩემი გოგონა, აი თუ მაგალითად მასწავლებელმა იქ აქ როდ დააჯინოს, აქ უფრო მეტად ხდება მისი განვითარება ვიდრე სახლში. მე როგორც მარტო ხოლმე დედა, უდედ მამო, არც დაგამაჩნი არც ძმა. აი ამით ნინომ როგორც ჩემი საკუთარი და, როგორც ჩემი დედმამიშვილი. აი აქ ისე ამომიდგა. მე უღლე 10 წელია დამეგუბა. დედამ მიმატოვა ჯერ დაბადებული რომ დავიბადე 9 დღის мама მომიკლეს მამიდამ გამზარდა რომელიც
ჩავარდნილი ალოგინა 93 წლის გახლავთ. ბიძა გარდაცვლილი მყავს უკვე 14-15 წელია. Და აქედან გამომდინარე ეს შვილი აი ამ დღის ცენტრით, ჩემი ნინო ჯაბუკიანის გენერალური დირექტორის ღვთის მადლით ნინო ყველაფერს გვერდში უდგას და იმით ნინო ჯაბუკიანით ცოცხლობს მეც და ჩემი გოგონაც. როდესაც დაინახავს მარშრუტკას ერთი სული აქვს, როდის დაჭდება, როდის ჩაჭდება და როდის ამოვა და იქნება აქ. როგორც ჩვენ გვაქვს მოთხოვნილება თვით რეალიზაციის, ასევე აქვს დამბავშვებს, რომ იყვნენ სადღაც დაიხარჯნონ, თავიანთ მეგობრები ჰყავდეთ და თავიანთ საინტერესო ცხოვრება ჰქონდეთ, ხო? ამიტომ მე გადავწყვიტე, რომ ორგანიზაციას, რომელსაც მე შევქმნიდი, ეს არ იქნებოდა მარტო ისეთი ადამიანებისთვის, რომლებიც ნაკლებად სიბუქები არიან. სწორედ იქნება გათვლილი აიმისთვის, იყოს აქ მძიმე კონტინგენტი, რომელსაც მართლა სჭირდება, არა მარტო ბავშვი სჭირდება, არამედ მათ მშობლებს, მათ ოჯახს სჭირდება გარკვეული დროით დაისვენონ, მოიკრიბონ ენერგია და საღამოს თავიანთ შვილებს დახვდნენ ენერგიულად. ამ ეტაპზე გვაქვს სახელმწიფო დაფინანსება, ჯანდაცვის დაფინანსების დღის ცენტრების პროგრამაში ვართ. მთლიანად ორგანიზაცია ემსახურება 19 ბენეფიციარს. სახლში არის. და ხჩემე უღლე ეს იყო რაღაც საოცარი ამბავი ჯერ თავიდანვე, როცა მე გადავწყვიტე რომ ორგანიზაცია უნდა შემექმნა, მაშინაც ცოტა სკეპტიკურად უყურებდა როგორ შევძლებდი მე ამ ყველაფერს და სახლში რომ გადავწყვიტე ეს ხო საოცრება იყო და ну ძალიან წინააღმდეგი იყო, თუმცა დღეს ისიც ჩართულია ჩვენ საქმიანობაში მაქსიმალურად გვეხმარება თუ კი რამე გვჭირდება. ბავშვი დამყარს უკვე 3 წელი არის დღის ცენტრში და მე თვითონაც მეხმარებიან ამ ყველაფრით და ბავშვებს ხო ეხმარებიან და ეხმარებიან. როცა დღის ცენტრში არის იქ თავისებურად ერთობა კიდევაც თავისებურად იმ ხმაურში იმაში შეიძლება ეხლა იმდენად გონება ჩამორჩენილი იყოს და რაღაცა რომ მაგრამ ბევრი რაღაცა ვერ აითვისოს მაგრამ როგორც ასეთი ხალხმრავლობაში და ხმაურობაში რომ არის და რაღაცა ეგ თავისთავად მოქმედებს ბავშვზე. როგორც საკუთარი შვილი ისე ექცევა ყველა სათითაოდ ყველა ბავშვს. გარწმუნებული ვარ, მე შეიძლება არც დავრეკომანდ, არც მოვიკითხო ჩემი შვილი იმ დონეზე, ვენდობი მე მაგ ხალხს. დამყავდა მე პირველ ნაბიჯებში, მაგრამ წამოვიყვანე იქიდან ჩემი შვილი. იმიტომ რომ იქ მე თვითონაც დავდიოდი ძალიან ხშირად, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ბავშვი ყავდათ და რის გამოც იქ არ იყო ყურადღება. ვინც წიოდა და კიოდა და ვინც აგრესიული იყო და ვინც ჭირვეული იყო იმათ აქცევდნენ ყურადღებას და ჩუმად ვინც იყო ის საერთოდ მიგდებული ყავდათ რა. მაგის გამო მე წამოვიყვანე მაგდან ჩემი შვილი. ნინოცამ პირიქით. ძალიან კმაყოფილი ვარ მე პირადად. აი, ვერაფერს ვერ ვიტყვი. მე როგორც მშობელმა ვიგზენი ის დიდი ტკივილი, როცა არსებობს ამდენი ორგანიზაცია და შენ შულს არიღებენ. მიდიხარ რაღაც იმედით, რომ აი არსებობს იქ შენ შულს მიიღებენ რაღაც. ხატავენ, ძერწავენ, თეკაზე მუშაობენ. ძალიან უყვართ მუსიკა და ღერიან ცეკვავენ. ძალიან უყვართ ცეკვასთან ერთად იგივე ვარჯიშები მუსიკის ფონზე. ამათ ექსკურსიებიც აქვთ ძალიან ხშირად. ამას წინათ мама габриელის საფლავზე იყვნენ, ბავშვები მშობლები იყვნენ. თეატრში ყავდა ბავშვები. ანუ გასვლები აქვთ. მე 4 საუკუნე. ვინ იყო მეფე მაგდროს ახსოვს ვინმე? მე მეტრე. მირიამ. სხვადასხვა დიაგნოზები აქვთ, მაგრამ ნუ ყველანი არიან შეზღუდულ შესაძლებლობის მქონე. ჩვენთან ყველა გონებრივ ჩაოჩენით არის. ბექასთვის არის ძალიან დიდი ბედნიერება. ის ყოველდილით ელოდება ბედნი, არ ვიცი, ყოველდილით კარებთან დგას და ელოდება საათის ისარს, როდის მივა 10 საათთან, ის არის რომ ბავშვები მოვიდნენ.
წელია უკვე რაც ჩვენ სახლში მუშაობთ. Ნამდვილად, ჯერ ესეთი ვიტომ რომ ორგანიზაცია გაიზარდოს, აუცილებელია მას კონდეს შესაბამისი ფართი. Ჩვენ გვაკითხავს ბევრი მშობელი, ვერ ვიღებთ, იმიტომ რომ სტანდარტის მიხედვით ფართი არ ყოფნის. Ანუ მოთხოვნა არის დიდი. Დღის ცენტრების, კდანის რაიონი აქ. Დღის ცენტრი, არა, ნებისმიერ დღის ცენტრს აქვს თავისი კონტინგენტი ყავს და მოთხოვნა არის დიდი ჩვენ დასამწუხაროდ. ამიტომ აუცილებელია ჩვენი საკუთარი ფართი. ჩვენ კიდევ წერთ, ვიბრძვით, ველოდებით, რომ იქნებ დადგეს ის ბედნიერი დღე, რომ ორგანიზაციას კონდეს თავისი ფართი, თორე საბოლოო ჯამში თუ არაფერი გამოსავალი არ იქნება, იმიტომ რომ მე ვთქვი და ვიმეორებ, ეს არ ჩემი ცხოვრება. ფიქრობ, რომ ალბათ გავყიდი ალბათ ამ სახლს და იქნებ რაღაც მომივიდეს საკუთარი ეზოიანი სახლი, სადაც უკეთესად გავმართავ და ეს იქნება ორგანიზაციის საკუთრება. ჩემი ცხოვრება, ჩემი შვილის ცხოვრება და ეს მას სჭირდება და მის მეგობრებს სჭირდება.